შემდეგ მთლიანად აუდიტორია. ეხლა ბოთაშვილი კონრად ადენაუერი მოლაპარაკებას აწარმოებდა ნიკიტა ხრუშოვთან. კარგით. ოკუპანტთან. ესეც გაითვალისწინეთ. გადმოვიდეთ ეხლა ნიკიტა ხრუშოვიდან ჩვენს რეალობაში, გისმენთ კოტე. აქ ეხლა რაღაცა ისტორიული თარიღების ცოდნის დემონსტრირება ნამდვილად არაფერს ვერ შეუცვლის იმ ორ ადამიანს, რომელიც აქ იყო. თარიღი წელით უახსენებს. ნუ მაწყვეტინებს თუ შეიძლება. ციფრი ვახსენე ხო? ნუ მაწყვეტინებს თუ შეიძლება. როცა რაღაცაზე გააქვთ პრეტენზია, ხო? და როცა რაღაცას ამბობ ზედაპირულად, ნუ ილაპარაკე. უნდა ჩავჯდე დროში აუდიტორიასთან უნდა დავ არი არ მიხსენებია. მაგრამ ისტორიული წიაღსულები უკეთეთ რევიზირებას. აი ეხა დამამთავრებინეთ ეხა მე რა რაც თქვენ თქვი ძალიან კარგად ვიცისა ყველა რა ახალი არაფერი არ გითქვამთ. თუ გინდა შემიძლია ბევრი გამშვი ახალი. თქვენ ასევე რაღაცა ისეთ წიაღსულებში წახვედით, რაღაც მისტიურ დიპლომატიურ ურთიერთობებში ყოფილი ხართ. მნიშვნელობა მისტიკის რა არის? ძალიან კარგად ვიცი. არ ამგონია ის რომ ვეცადე არის ხმარდი ამ შემთხვევაში. რა შეიძლება ვის ელაპარაკოთ რაღაცა არდასახელებულ სახელმწიფოებში? ასევე მოუსმინოთ რა კოტე აფხაზეთის ხო აფხაზეთის და ოსეთის პრობლემატიკას ხო აფხაზეთის და პრობლემატიკი ოსეთის პრობლემატიკის მოგვარებაში რაღაცა დიდი ოსეთი არ არის სამხრეთ ოსეთი რომ დაარქვით თქვენ ნაცებმა დიდი ისტორია აი კიდან მივიღეთ დიდი ყაზბეგის ხელშეკრულება რო არ გამოიყენეთ ელცინსა და გამსახურდიას შორის დადებული ამაზეა საუბარი მადლობა ვირუსები ბატონო დიდი ოსეთს აღიარებული ქონდა სამხრეთ ოსეთის გაუქმება აღარ შემოვიდო ვირუსები რო არ ყოფილიყო ესე იგი დამთავრებული მაშინ რასერჩით ამ ხელისუფლებას ჩემო კარგო ესე იგი ეს პოლიტიკური ბედისწერა არსებობს ხო? მაშინ რაღაზე დაობთ მაშინ არაფერი რუსეთს უნდა რომ გაგანადგუროს და დაგიპყროს მორჩა ამაზე დაობთ მაშინ რაღაზე რუსეთი რუსეთი ჩვენთვის ცუდი ძალა თუ კარგი ძალა ამაზე საუბარი მადლობა ძალიან გთხოვთ რა კოტე იოსელიას ვაძლევ სიტყვას შემდეგ ბატონი გიორგი და მოკლერებული მოკლეთ მოკლეთ ეს არის აბსურდი და ძალიან დიდი სისულელე როცა საუბრობ ვიღაცასთან დიპლომატიურ ურთიერთობებზე